მიწასთან გასწორებული ინსტიტუციები, პოლიტიკური რეიტინგები, რომლის მიხედვით ქართული ოცნება აგებს და ქაოსი, რომელიც მხოლოდ ოლიგარქს აწყობს. დაკითხვა მატროსოვის ციხეში და ახალი საქმე მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ გამომძიებლების კითხვებს ირაკლი ოქრუაშვილი პასუხობს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ სამზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. სკანდალურად წასული ყოფილი გენერალური პროკურორის მეორედ მოსვლა ირაკლი შოთაძე მთავარი პროკურორობის მსურველთა სიაშია. როგორც ჩანს, შოთაძე, რომელმაც თავის დროზე არ გამოიძია სარალეძის მკვლელობა და რასაც გადაყვა კიდეც მისი სკამი, სწორედ ის კანდიდატი იქნება, რომელზეც ბიძინა ივანიშვილი აპირებს ფსონის დადებას. შოთაძე შესარჩევ კონკურსში ტექნიკურმა უნივერსიტეტმა და მისმა ახალმა კანცლერმა ქართული ოცნების ოდიოზურმა დეპუტატმა კარლო ყოპალიანმა წარადგინეს. დეტალებს რამდენიმე წუთში ვასილ დაბუნდაშვილისგან შევიტყობთ და გავიგებთ, როგორ აფასებენ ფარცხალაძის კადრის და ივანიშვილის მორჩილი პროკურორის დაბრუნებას პოლიტიკოსები და ექსპერტები. მანამდე კი დღის მთავარი პოლიტიკური თემა. ხელისუფლების მუშაობით საქართველოს მოსახლეობის სულ უფრო დიდი ნაწილი უკმაყოფილოა, რაც NDI-ის მიერ დღეს გამოქვეყნებულ პოლიტიკურ რეიტინგებშიც კარგად აისახა. კვლევა აჩვენებს, რომ პოლიტიკური ლანდშაფტი ქვეყანაში ბოლო თვეების განმავლობაში რადიკალურად შეიცვალა და ეს ორი მთავარი პოლიტიკური ძალის ლიდერების პირად რეიტინგებზეც აისახა. ისტორიულ მინიმუმზე 59%-ია დასული ბიძინა ივანიშვილის ნეგატიური რეიტინგი და ეს ყველაზე ცუდი მაჩვენებელია ქართველ პოლიტიკოსებს შორის. ივანიშვილის პოზიტიური შეფასება კი 17%-ს არ აღემატება. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, მისი ნეგატიური რეიტინგი 39%-ია, დადებითი რეიტინგი კი 26%. NDI-ის კვლევით ჩანს ისიც, რომ მართველი პარტია ოპოზიციასთან ჯამურად აგებს არჩევნებს. შეკითხვაზე ხვალ რომ არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს, პასუხები ასე ნაწილდება: 20% ასახელებს ქართულ ოცნებას, ერთიანი ნაციონალურ მოძრაობას 13%, ევროპულ საქართველოსა და თავისუფალი დემოკრატების გაერთიანებას 8%, ლეიბორისტულ პარტიას 5%. მხოლოდ ამ სამი უახლოესი მდევართან შედარებითაც კი ქართული ოცნება არჩევნებს ჯამურად აგებს. რა რეაქცია მოხდა პოლიტიკურ პარტიებში ამ შედეგების გასაჯაროებას? თამარ ბაღაშვილთან განვაგრძობთ ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. თამარ, რა გზავნილები მიიღეს დღეს პოლიტიკურმა ლიდერებმა ამ მონაცემებით? დიახ, პოლიტიკური ლიდერების მხრიდან შეფასებები კეთდება, სწორედ NDI-ის კვლევებთან დაკავშირებით და ისინი აცხადებენ, რომ ეს არის კატასტროფული შედეგები ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილისთვის. ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სწორედ NDI-ის კვლევებმა აჩვენა ის რეალობა და ის განწყობა, რაც არის ახლა მოსახლეობაში ქართული ოცნების და მისი ლიდერის მიმართ და ეს ციფრები სწორედ ამაზე მეტყველებს, რომ მთავარი ტენდენცია გამოკვეთილია, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ და ეს არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობას უკვე აღარ უნდა აღარც ბიძინა ივანიშვილი და აღარც ქართული ოცნება ოპოზიციის ლიდერების შეფასებით, როგორც ბიძინა ივანიშვილი, ასევე მისი მმართველი გუნდი გახდა უკვე ტოქსიკური საქართველოს მოსახლეობისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი არჩევნების და ნებისმიერი სისტემის პირობებში 2020 წელს ქართული ოცნება დასრულდება. დღეს ჩვენი მოქალაქეების დიდი უმრავლესობა 80% საქართველოს ამომრჩევლების მხარს აღარ უჭერს ქართულ ოცნებას და სურს ცვლილება. ყველაზე მაღალი ნეგატიური შეფასება საქართველოს ამომრჩევლებს შორის აქვს სწორედ ბიძინა ივანიშვილს. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართველი ხალხი აღარ აპირებს, რომ ბიძინა ივანიშვილს დაუტოვოს საკუთარი სახელმწიფო სამართავად და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მისი უკანასკნელი პროექტი დღევანდელი საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი არის ასევე ლიდერი მოსახლეობის უარყოფითი დამოკიდებულების თვალსაზრისით. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პროექტი დასრულდა კრახით და ქართველი ხალხი საკუთარ გამარჯვებას გააფორმებს შემდეგ არჩევნებზე. ეს არის აბსოლუტური კატასტროფა ქართული ოცნების და ივანიშვილის. პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ გვყავს მმართველი პარტია, რომელიც არის გაბანკროტებული. უკიდურესი ბრიყვი უნდა იყოს, როდესაც გაქვს სიცხე, დაამტრიო თერმომეტრი და არა მიიღო წამალი. ან ჩაიხედო სარკეში, არ მოგეწონა შენი თავი და დაამტრიო სარკე. აი ესე მოდის ქართულ ოცნებას უკვე მე-7 წელია და ეს ცალკე აღებული პრობლემაა, იმიტომ რომ ამ პრობლემის კულმინაცია არის ის ვირტუალური წერილი, რომელსაც ივანიშვილი აპირებს გაუგზავნოს კონგრესს და თეთრსახს. ეს ცალკე სიგიჟის ნიშანია და არაადეკვატურობის ნიშანია ქართული ოცნების.
საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებთან ერთად NDA-ის კვლევის შედეგებზე საუბრობენ არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრები. ჩვენ ვიცით, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილს მუდმივად აქვს სკეპტიკური დამოკიდებულება იმ კონკრეტულ მაჩვენებლებთან და იმ ციფრებთან დაკავშირებით, რომელსაც პარტიულ რეიტინგებთან მიმართებაში აქვეყნებს ხოლმე NDA, თუმცა დღეს ოპოზიციური პარტიების ლიდერები ამბობენ, რომ ზოგადი ტენდენცია, რაზეც NDA საუბრობს, არის ნამდვილი და ის ასახავს მოსახლეობის განწყობას და ეს ჩანს თუნდაც მათი შეხვედრებიდან საქართველოს მოსახლეობასთან და ეს ტენდენცია არის ის, რომ საქართველოში უკვე სტაგნაციიდან ქვეყანა გადავიდა უკუსვლაზე და ეს საქართველოს მოსახლეობისთვის მიუღებელია, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ კატასტროფულია შედეგები, როგორც ოპოზიცია აცხადებს, მართველი გუნდის მაინც მშვიდად ყოფნის უფლება არ აქვს ოპოზიციას და ახლა არის სწორედ ის მომენტი, როდესაც ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა უპასუხონ ადეკვატურად მოსახლეობის მთავარ მოთხოვნებს. დადგა ივანიშვილის და მისი რეჟიმისათვის უკანასკნელი პოლიტიკური ახალი წელიწადი, იწყება მათი გედის სიმღერა, რაც გარდაულად დამთავრდება რამდენიმე თვეში მათი ხელისუფლებიდან წასვლით. ამიტომ დაიწყონ გუდანაბადის მოგროვება და გაემზადონ პასუხისმგებლობისათვის. პოლიტიკური ძალები საქართველოში უნდა გავემზადოთ კოლექტიური პასუხისმგებლობის აღებისათვის ქვეყნის გადარჩენაზე. დგება საქართველოს კოალიციური მართვის ეტაპი. ეს ძალიან საგანგაშო გზავნილი არის ხელისუფლებისათვის, თუმცა მე არ ვთვლი, რომ ოპოზიცია მშვიდად უნდა იყოს ამის გამო. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ საზოგადოებას ძალიან სერიოზულად ალტერნატივა დავანახოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდია რაოდენობა იმ ადამიანებისა, ჩვენ ეს ისედაც ვიცით ამომრჩეველთან შეხვედრის დროს, რომელსაც არ მოსწონს ქართული ოცნება, მაგრამ ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი, ვის უნდა დაუჭიროს მხარი. ამიტომ ჯანსაღი შეთავაზება, სწორი შეთავაზება ოპოზიციური პარტიების ან ოპოზიციური ერთობის მხრიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კვლევა, რომელიც NDA-მ დღეს გამოაქვეყნა, ჩატარებულია ნოემბრის ბოლოს და დეკემბრის დასაწყისში, ანუ მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილმა და მისმა უმრავლესობამ არ მიიღო საკონსტიტუციო ცვლილებები და ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ მთავარი, რის გამოც ივანიშვილი და მისი უმრავლესობა გახდა ტოქსიკური, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, არის ის საუკუნის ტყუილი, როდესაც დაანონსებული საკონსტიტუციო ცვლილებები და პროპორციული სისტემა ბიძინა ივანიშვილის დავალებით მართლმა ქართულმა ოცნებამ ჩააგდო. თამარ ბაღაშვილმა გაგვაცნო პოლიტიკური რეაქციები და შეფასებები NDA-ის კვლევაზე, რომელიც დღეს გამოქვეყნდა. რაც შეეხება ქვეყნის განვითარების ზოგად მიმართულებას, NDA-ის მიერ გამოკითხული მოქალაქეების 53% თვლის, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით მიდის, რაც ამ გამოკითხვის არსებობის 9 წლიან ისტორიაში ყველაზე უფრო უარესი მაჩვენებელია. მიწასთან გასწორებული პოლიტიკური რეიტინგების ფონზე კი ივანიშვილი როგორც ჩანს ძალაუფლების შენარჩუნებას ინსტიტუციური ქაოსით შეეცდება. კვლევა აჩვენებს, რომ ისტორიულ მინიმუმამდეა დასული მოქალაქეების ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ, რასაც ოპოზიციაში პირდაპირ ოლიგარქის განზრახვას უკავშირებენ შეინარჩუნოს ძალაუფლება ნებისმიერ ფასად. კერძოდ, მთავრობის საქმიანობას გამოკითხულთა 64% აფასებს ცუდად და მხოლოდ 30% უწერს ივანიშვილის მთავრობას კარგ შეფასებას. პარლამენტის საქმიანობას ცუდად ან ძალიან ცუდად აფასებს რესპონდენტების 57% და მხოლოდ 9% ფიქრობს, რომ დეპუტატები კარგად მუშაობენ. 43%-მდე შემცირდა იმ მოქალაქეების წილი, რომლებიც დადებითად აფასებენ პოლიციის საქმიანობას და 19%-მდე გაიზარდა იმ რესპონდენტების წილი, რომლებიც ფიქრობენ, რომ სამართალდამცველები ცუდად აკეთებენ თავის საქმეს. კატასტროფული მდგომარეობაა სასამართლოს შეფასების მხრივ. რესპონდენტების 45% სასამართლოს ცუდად ან ძალიან ცუდად აფასებს, დადებითი შეფასება მხოლოდ 9%-ია. თემაზე საუბარს ახლა ნათია გოგსაძესთან განვაგრძობთ მთავარის პირდაპირ ეთერში. ნათია, რას ნიშნავს ეს მონაცემები და რატომ აძლევს ხელს ინსტიტუციური ქაოსი სწორედ ივანიშვილს? სახელმწიფო ინსტიტუტები საკუთარ ანტირეკორდებს ხსნიან. ეს არის ჩრდილოვანი ავტორიტარიზმი, სადაც არსებობს ინსტიტუციური ქაოსის მოშლის მთავარი ნიშნები და ეს ყველაფერი ბიძინა ივანიშვილისთვის ხელსაყრელია, ვინაიდან ოლიგარქი ვერ შეინარჩუნებს საკუთარ ჩრდილოვან მმართველობას და არაფორმალურ მმართველობას, თუ კი იქნება ძლიერი დემოკრატიული ქვეყანა, ძლიერი პრეზიდენტით, სასამართლოთი, პროკურატურით, პარლამენტით და სხვადასხვა სახელმწიფო ინსტიტუტებით. აქედან გამომდინარე, ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ სახელმწიფო სტრუქტურების დეგრადაცია
გრადაცია ყველაზე მეტად სწორედ ბიძინა ივანიშვილს აძლევს ხელს და ასევე თვლიანი მიზეზებს, რამაც ქვეყანა აქამდე მიიყვანა. ნახევრად ხუმრობით კი ამობენ, რომ არ არის გამორიცხული ქვეყნის არაფორმალურმა მმართველმა კიდევ ერთხელ წერილის დაწერა გადაწყვიტოს და გააგზავნოს ვაშინგტონში და ამ ფორმით გააპროტესტოს ის მისთვის ძალიან მძიმე სურათი, რომელიც NDI-მ კიდევ ერთხელ დახატა 2020 წლის არჩევნების წინ. ჩვენთან ესეთი ჭრილოვანი ავტორიტარიზმი, რაც ანაქრონიზმია 21 საუკუნეში, საბოლოო ჯამში მოგცა ესეთი მოცემულობა, როდესაც აბსოლუტური ინსტიტუციური ქაოსია. ინსტიტუტები არათუ ნდობით არ სარგებლობენ, არამედ უბრალოდ არ არსებობენ. არც ერთი ინსტიტუტი არ არსებობს. გადაწყვეტილების მიღების ცენტრი დაშორებულია ინსტიტუციურ ცენტრებს. და ეს ინსტიტუციური აღრევა იწვევს ძალიან დაბალ ნდობას, ან სრულ უნდობლობას ხშირ შემთხვევაში. ბიძინა ივანიშვილი შეგვირდა და ის ხო სიტყვის კაცია და თავის სიტყვას ყოველთვის ასრულებს. ერთი-ორჯერ გადაგვაგდო მარტო, მოდი არ გადავაგდივართ, ხო? და ალბათ დაწერს ამ წერილს, მაგრამ მე სხვა რაღაცა მაშფოთებს, რომ წერილის წამღები ვაშინგტონში აღარავინ აღარ დარჩა პარტიაში. იმიტომ რომ როგორც ჩანს, კომუნიკაცია რო დაამყარონ, Google Translate-ით მოუწევთ მუშაობა, ხო? თუ იციან მისი გამოყენება, რა თქმა უნდა. ოცნება და პირადად ბიძინა ივანიშვილი არაფერს აკეთებენ გარდა იმისა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები დააკნინონ. ისინი დასცინიან საქართველოს პარლამენტს, ისინი დასცინიან საქართველოს მართლმსაჯულების ორგანოებს, ისინი თავზე ხელაღებით საერთაშორისო თანამეგობრობის და პარტნიორების ყველა მოწოდების უგულვებელყოფით. რაც თავარია ქართველი ხალხის ხმის უგულვებელყოფით, რომ მაგალითად არ დანიშნონ ის მოსამართლეები, რომლებიც არიან უკიდურესად ოდიოზურები. მაგალითად პარლამენტში არ იყოს დასაცინი უმრავლესობა, რომელიც ხელს აწევს ყველაფერზე, რასაც მათი პატრონი უბრძანებს. პროკურატურა, რომელიც ყველა დავალებას ასრულებს ბრმად, რომელსაც მათ არაფორმალური მმართველი უბრძანებს. ეს ყველაფერი მიზანმიმართულად კეთდება იმისთვის, რომ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტები იყოს მორღვეული. ნდობა ჩვენი ინსტიტუტების მიმართ კლებულობს და ყოველწლიურად ჩვენ ვხედავთ გაუარესებულ მდგომარეობას. ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ ჩვენი მთავრობა უბრალოდ არ ატარებს რეფორმებს. ჩვენ გვყავს არაფორმალური მმართველი და დღეს უკვე ძალიან აშკარად ვხედავთ, რომ ყველა ეს ინსტიტუტი ემსახურება არა საზოგადოებას, არამედ კონკრეტულ პიროვნებას ბიძინა ივანიშვილს და ამ ინსტიტუტების უმეტესობა ხელმძღვანელებიც ფაქტიურად არიან ლოიალურები ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში. ზუსტად ამიტომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გასაგებია და ძალიან აშკარა არის ჩვენი მოსახლეობისთვის და ზუსტად ამიტომ უმეტესობა ამ ინსტიტუტებს არ ენდობა. ქვეყანას მხოლოდ სახელმწიფოებრიობის ნიშნები შემორჩა, აცხადებენ ჩვენი რესპონდენტები და ამბობენ, რომ ამაზე ნათლად მიუთითებს კვლევა, რომელიც ჩატარდა ნოემბრის ბოლოს და დეკემბრის დასაწყისში და სადაც არის შედარებები მოყვანილი, მაგალითად 2010 წელს, რაც ფიქრობდნენ ადამიანები ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებაზე და ის ციფრი 59%, რომ გამოკითხულთა ძალიან დიდი უმრავლესობა მიიჩნევს, რომ საქართველოს დემოკრატია აღარ არის, თუ კი შევადარებთ 2010 წელს, მაშინ იყო 46%-ის დამოკიდებულება ქვეყნის დემოკრატიული განვითარების მიმართ. ასეთი ექსპერტებს და ანალიტიკოსებს განსაკუთრებით საგანგაშოდ მიაჩნიათ, თუმცა ამავდროულად ისინი აცხადებენ იმასაც, რომ საქართველოს მოსახლეობა ზუსტ ანალიზს და ზუსტ შეფასებას უკეთებს იმ დრამატულ ვითარებას, რომელიც ამჟამად ქვეყანაშია შექმნილი. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახალი პოლიტიკური რეალობის არ სჯერა ქართულ ოცნებას და ამტკიცებს, რომ მათი რეიტინგების დაცემა და საზოგადოების მხრიდან პოლიტიკური ცვლილებების დაკვეთა მხოლოდ მთავარი არხის და მათი ოპონენტების პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგია. სასწაული გაინგრა ქვეყანა დასრულდა. ჯიუტად სამწუხაროდ საკმაოდ ავტორიტეტული კვლევითი ორგანიზაცია ისევ სიარასს ატარებინეს კვლევებს, რომელიც არა 3 და 4 ან 2% თან ცდომილების ფარგლებში, არამედ რამდენიმე ათეული პროცენტით აცდა თითქმის ყველა შემთხვევაში საბოლოო შედეგებს. ტენდენციურობასთან მემართებაში შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითად 2016 წლის მარტის კვლევა CRRS-ის ჩატარებული, სადაც ქართულ ოცნებას ჰქონდა 15%. თუ გამოვალთ შესაბამისი ლოგიკიდან, მაშინ ქართულმა ოცნებამ აიღო 59% და მოიპოვა საბოლოო ჯამში საკონსტიტუციო უმრავლესობა, მაშინ გამოდის, რომ დღევანდელი მონაცემებით 60%-ზე მეტს აიღებს
2020 წლის არჩევნებში ქართული ოცნება ეს რა თქმა უნდა ხუმრობით მთავარი შეტევის მიზანი თქვენი NDI-ის ამ ორგანიზაციის ნაციონალური მოძრაობის იყო არის და დარჩება ბიძინა ივანიშვილი. ასე რომ თქვენს მიერ დასმული შეკითხვებიც რასაკვირველია უნისონში მოდის იმ კვლევებთან, რომელსაც ატარებს თქვენივე შექმნილი არასამთავრობო ორგანიზაცია, კვლევითი ორგანიზაცია. და ამ NDI-ის ზოგადად რაში მეტყობა რომ NDI-ის კვლევის მიხედვით ისტორიულ მაქსიმუმზეა იმ მოქალაქეთა რაოდენობა, რომლებიც თვლიან, რომ დღეს საქართველოს დემოკრატიული ქვეყანა არ არის. გამოკითხულთა 59% ამბობს, რომ ქვეყანაში არ არის დემოკრატია და ამ ფონზე მოქალაქეები პოლიტიკური ცვლილებებისთვის ემზადებიან. კერძოდ, შეკითხვაზე ხვალ რომ არჩევნები ტარდებოდეს, მიიღებდით თუ არა მასში მონაწილეობას, გამოკითხულთა 65% ამბობს, რომ კი. ასეთი მაღალი კი ეს მაჩვენებელი 2012 წლის არჩევნების შემდეგ აღარ ყოფილა. ძალიან შემაშფოთებელია ის ტენდენცია, რომელიც ამ კვლევაში გამოიხატა. მზარდი ტრენდი შეინიშნება სხვადასხვა დემოკრატიული ინსტიტუტების ნდობის კლების კუთხით. ისეთი, როგორიც არის პრემიერის ოფისი, ზოგადად მთავრობის საქმიანობის შეფასება და პარლამენტი. ძალიან შემაშფოთებელია ასევე ის მონაცემი, რომლის მიხედვითაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ქვეყანას არ აფასებს როგორც დემოკრატიულს. თავად პარლამენტს საკმაოდ ნეგატიური შეფასება აქვს ამ კვლევაში. მოსახლეობა ფიქრობს, რომ პარლამენტი არ ითვალისწინებს მათ აზრს. რთულია მათთვის კომუნიკაცია დეპუტატებთან. ამბობენ, რომ პარლამენტის წევრები საკუთარი ან პარტიის ინტერესებს ემსახურებიან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იზრუნონ იმაზე, რომ ეს მონაცემი გამოსწორდეს საარჩევნო წელს. რაც შეეხება პარტიების მხარდაჭერას. კონკრეტული პარტიების მხარდაჭერა კვლავაც დაბალი მაჩვენებლითაა გამოხატული. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ან არ იცის, ან არც ერთი პარტია არ დგას მის შეხედულებებთან ახლოს. რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს, კვლევა ჩაეშვა ზუსტად მაშინ, როცა პარლამენტმა გამოაქვეყნა თავისი გადაწყვეტილება არ დაუჭიროს მხარი პროპორციულ არჩევნებს. მოსახლეობის დიდმა ნაწილმა იცოდა ამის შესახებ და გამოკითხულთა 70% ამ მოვლენას უარყოფითად აფასებს. რაც შეეხება პოზიტიურ მესიჯებს, მოსახლეობა კვლავაც მყარად განაგრძობს ქვეყნის მიზნის მხარდაჭერას გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი. ჩვენ გამოვიყენეთ კვლევის ახალი მეთოდი პირისპირ გამოკითხვის ნაცვლად რესპონდენტებს მივეცით პლანშეტები, სადაც ჩამოწერილი იყო შეკითხვები, ისინი სასურველ პასუხებს თავად ირჩევდნენ. ჩვენ გვაქვს უარყოფითი ტენდენცია თითქმის ყველა საჯარო ინსტიტუციის, გარდა ქართული ჯარისა, ყველა სამინისტროს და ყველა პოლიტიკური ლიდერის შემთხვევაში გარდა კახაკანაც. საგანგაშო ტენდენცია პარლამენტის და სასამართლოს შემთხვევაში ეს არის აღმავალი უარყოფითი შეფასების ტენდენცია ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე. პარლამენტის შემთხვევა განსაკუთრებით ყურადსაღებია იმ კუთხით, რომ აქ გვაქვს უარყოფითი შეფასება, მზარდი უარყოფითი შეფასება არა მარტო პარლამენტის როგორც ინსტიტუციის მიმართ, არამედ დეპუტატების როგორც ხალხის წარმომადგენლების მიმართ. და ვუბრუნდებით ირაკლი შოთაძეს, რომელიც მთავარ საგამოძიებო უწყებაში ისევ მთავარი პროკურორის რანგში აპირებს დაბრუნებას. შეგახსენებთ, ირაკლი შოთაძე მეს თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც ცხადი გახდა, რომ მისმა უწყებამ არ გამოიძია სათანადოდ ხორავას ქუჩის გახმაურებული მკვლელობა და ხელი დააფარა დამნაშავეებს. მაშინ დაწყებული საპროტესტო გამოსვლების შემდეგ შოთაძემ თანამდებობა დატოვა. მაგრამ ეს არ იყო ერთადერთი ხმაურიანი საქმე, რომლის გამოძიება მაშინ ბოლომდე ვერ მივიდა. ის ოთარ ფარცხალაძის კადრად მიიჩნეოდა, ასევე ითვლება, რომ ივანიშვილის პირადი სიმპათია იყო. ახლა კი კონკურსში წარადგენილი არის ტექნიკური უნივერსიტეტის კვოტით, ის დაასახელა ახალმა კანცლერმა ამ სასწავლებლისა, რომელიც არის კარლო კოპალიანი, ქართული ოცნების ასევე ოდიოზური დეპუტატი. ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემაზე საუბარში. ვასილ, როგორ აღიქვეს დღეს შოთაძის მეორედ მოსვლა სავარაუდოდ მთავარი პროკურორის რანგში? მიშა, ფაქტია, რომ გადამდგარ გენერალურ პროკურორს ისევ სურს, რომ გახდეს ქვეყნის გენერალური პროკურორი. ირაკლი შოთაძის კანდიდატურა ცოტა ხნის წინ წარადგინა საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა, რითაც შეიძლება ითქვას, რომ დადასტურდა, რომ ირაკლი შოთაძეს სურს, რომ მეორედ მოვიდეს ამ თანამდებობაზე. უკვე კეთდება პოლიტიკური შეფასებები მის მეორედ მოსვლასთან დაკავშირებით. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილი ცდილობს, რომ თანამდებობაზე დააბრუნოს ის ადამიანები და ის კადრები, რომლებიც არიან მისი დაავლებების უსიტყვო
შემსრულებლები. ასე მოხდა ირაკლი ღარიბაშვილის თავდაცვის მინისტრის შემთხვევაშიც და როგორც ოპოზიციაში აცხადებენ, ასე მოხდება ირაკლი შოთაძის შემთხვევაშიც. ერთადერთი, ვინც ირაკლი შოთაძის თანამდებობაზე მეორედ დაბრუნებას მიესალმება, ეს არის უმრავლესობაში აცხადებენ, რომ შოთაძის კანდიდატურა მათთვის მისაღებია და ამ კანდიდატურას ისინი მხარს დაუჭერენ. შოთაძეს წარდგენა გენერალური პროკურორის თანამდებობაზე ეს არის ძალადობა ქართულ ხალხზე. ეს არის ქართული ხალხის აბუჩა დაგდება, იმიტომ რომ შოთაძე არის ფარცხალაძის პირდაპირ განწესებული ადამიანი, ეს არის ფარცხალაძეს კლანის წევრი და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ვინ არის ფარცხალაძე. ეს არის ადამიანი, რომელიც აწამებდა საქართველოს მოქალაქეებს სარდაფებში. ეს არის ადამიანი, რომელიც 200 მილიონ ლარზე მეტი მოიპარა და ის არის ადამიანი, რომელიც მთავარი მიზანი არის ძალადობა ქვეყანაში. პირველი მეტყველებს მორიგ ჯერზე საზოგადოების შეურაცხყოფაზე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ შოთაძემ დადასტურებულად გააყალბა სარალიძის საქმე თავის დროზე. ეს ერთ კონკრეტული ფაქტი გარდა იმისა, რომ ზოგადად არის პირდაპირ მონობაში ბიძინა ივანიშვილთან. ეს არის კონკრეტული ფაქტი მისი პრაქტიკულად დანაშაულის და მიუხედავად ამისა ბიძინა ივანიშვილი აბრუნებს ესეთ ადამიანს. მეორე, რაზეც ეს მეტყველებს, არის უკიდეგანო კრიზისი, რომელიც აქვს ბიძინა ივანიშვილს, რომელსაც ჭირდება უბრალოდ აღარ დარჩა ხალხი როლების შემსრულებელი, ჭირდება ძალიან მორჩილი მონები. ფაქტია, რომ ქართულ ოცნებას აქვს საკადრო დეფიციტი, იმიტომ რომ ის ვერ პოულობს შესაბამის კანდიდატურებს და ერთადერთ, თქვათ, კანდიდატურად მას შერჩა ირაკლი შოთაძე, რომელიც სწორედ ისეთ საქმეს უკავშირდება, მისი წასვლა, ესე იგი, პროკურატურიდან, რომელთანაც დაკავშირებით საგამოძიებო კომისია დაინიშნა, ხო? საგამოძიებო კომისია ხო არ ინიშნება ხოლმე ისეთ საკითხებზე, რომლის მიმართაც საზოგადოებას, გამოძიების მიმართაც საზოგადოებას კითხვები არ აქვს. მე მხარს დაუჭერ და არა იმიტომ რომ რაიმე პრობლემა აქვს. პირიქით მის პერიოდში საკმაოდ საინტერესო რეფორმები განხორციელდა. მაშინ გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ გავლენის თემაზე სპეკულაცია არ ყოფილიყო ოპოზიციის მხრიდან. დამოუკიდებელია ირაკლი შოთაძე მისი მოღვაწეობის პერიოდში? კითხვის ნიშნები ბევრი ისხოდა. მე დავახასიათე და მე დამატებითი კომენტარი ამ საკითხზე არ მაქვს. ბიძინა ივანიშვილს აქვს უკიდეგანო კრიზისი, ასეთია ოპოზიციის შეფასება ირაკლი შოთაძის შესაძლო დაბრუნებასთან დაკავშირებით. მის საკითხს ასევე აფასებს არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელები. ჩვენ ვისაუბრეთ ეკა გიგაურს, რომელიც აცხადებს, რომ პროკურატურა უნდა იყოს დეპოლიტიზებული, თუმცა ეს ვერ მოხერხდა ირაკლი შოთაძის გენერალური პროკურორობის დროს და მისი ხელმეორედ ამ თანამდებობაზე დაბრუნება პროკურატურის იმიჯს და რეპუტაციას კიდევ უფრო მეტად გაანულებს. მნიშვნელოვანია მართლმა პარტიამ პოლიტიკური ნება გამოხატოს და ამჯერად მაინც გადადგას ნაბიჯი იმისკენ, რომ პროკურატურა იყოს დამოუკიდებელი, როგორც ჩანს ისინი ამას არ აპირებენ. ცხადია, ადრე არის საუბარი შედეგებზე, თუმცა შოთაძის გამოჩენით შეიძლება იყოს გაჩნდეს ეჭვი, რომ ზუსტადად შოთაძე არის ის კანდიდატი, რომელიც საბოლოოდ დაინიშნება. მე არ გამიკვირდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შოთაძეს ძალიან ბევრმა მინისტრმა მადლობაც გადაუხადა სარალიძის საქმის გამოძიებისთვის, რაც იყო დაცინვა საზოგადოების, თუმცა ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრ რაღაცას აკეთებენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომელიც არის დაცინვა. და მე არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება შოთაძეც გახდეს მთავარი გენერალური პროკურორი. ამას რა თქმა უნდა მოყვება კიდევ უფრო დაბალი ნდობა საზოგადოების მხრიდან პროკურატურის ინსტიტუტის მიმართ. მთავარი არხის მაყურებელს შევახსენებ, რომ ირაკლი შოთაძემ გენერალური პროკურორის პოსტი დატოვა 2018 წლის 31 მაისს და ეს განცხადება მან გააკეთა მხოლოდ მას შემდეგ, რაც არსებობდა დათუნა სარალიძის ოჯახის პროტესტი და ასევე საზოგადოების პროტესტი მის კანდიდატურასთან დაკავშირებით. მადლობა ვასილ, ჩვენ უკვე ვნახეთ, რამდენად არის შემცირებული ნდობა ინსტიტუციების მიმართ და საინტერესოა, როგორ შეიცვლება ნდობა პროკურატურის მიმართ მას შემდეგ, რაც იქ ირაკლი შოთაძეს ვიხილავთ მეორედ დაბრუნებულს. ეს ვასილ დაბრუნდაშვილი იყო. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია კი აღმოჩნდა კიდევ ერთი ინსტიტუტი, რომლის მიმართ ნდობა ასევე ისტორიულ მინიმუმზე დავიდა. სულ რამდენიმე თვეში დადებითი შეფასება ეკლესიის საქმიანობისა 14%-ით დაეცა და ახლა გამოკითხული რესპონდენტების მხოლოდ ნახევარი აფასებს სამღვდელოების საქმიანობას დადებითად. 12%-მდე გაიზარდა ჯამური უარყოფითი შეფასება. რას ნიშნავს მოსახლეობის ნდობის ასეთი მკვეთრი ვარდნა და როგორ აფასებენ ამ მონაცემებს თავად სამღვდელოებაში? გიგლა თუმანიშვილი უერთდება ახლა მთავარ ეთერს. გიგლა, გისმენთ.
დიახ მიშა ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ მეუფე პეტრეს ჭყონდიდის ეპარქიის ყოფილ მმართველს და მან გააკეთა პირველი შეფასება NDI-ის კვლევებთან დაკავშირებით. მან თქვა, მღვდელმთავარმა თქვა, რომ საზოგადოების თავისუფლების ხარისხი უფრო მაღალია ვიდრე საპატრიარქოს მიდგომა თავისუფლების მიმართ და სწორედ ეს იყო გავლენა, რის გამოც დაახლოებით 14%-ით შემცირდა ეკლესიის ნდობა საზოგადოებაში. მან გაიხსენა დღეს ასევე 31 ოქტომბრის, გასული წლის 31 ოქტომბრის სკანდალური სინოდის ხდომა, რომელსაც პილატეს სასამართლო უწოდა მან და ის სამი საკითხი ახსენა, რის გამოც შესაძლოა საზოგადოებას ქონიყო გარკვეული რეაქცია, რის გამოც ნდობა დაკარგა ეკლესიამ 14%-ით. მან ხაზი გაუსვა სამ საკითხს, როგორც გეკითხეთ, პირველი იყო ეს დეკანოს გიორგი მამალაძის შუამდგომლობაზე, შეწყალებაზე შუამდგომლობა, ასევე მეუფე იაკობის სკანდალური განცხადება, რომელზეც რეაგირება რეალურად საპატრიარქოს არ ქონია სჯულის კანონის შესაბამისად და ასევე ჭყონდიდის ეპარქიის მმართველობიდან მეუფე პეტრეს განყენების საკითხი. მან თქვა, რომ თუ კი საქართველოს საპატრიარქოს არ ექნება რეაგირება ყველა იმ პრობლემაზე და არ აღიარებს საქართველოს ეკლესიაში არსებულ პრობლემას საპატრიარქოს სამდივნო, მაშინ რეიტინგი იქნება შეუქცევად და წავა კლებისკენ. მადლობა ღმერთს, რომ ბრბოსა და ესეთი ჯოგის პრინციპით, როგორც მას უნდა ხშირად საპატრიარქო უყურებდეს, გამოსულია თავისუფლების ხარისხი უფრო მეტია, მართლმადიდებულ აზროვნებაშიც და სიმართლის გარკვევაში მრევლმა გაასწრო საპატრიარქოს ადმინისტრაციას და შედეგიც, რა თქმა უნდა, არის ადეკვატური. რაც, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა და რაც, რა თქმა უნდა, განგაშის ზარებს ითხოვს და რამაც უნდა აიძულოს საპატრიარქო, რომ გულს მოეგოს, აღიაროს პრობლემა და დაიწყოს სჯულის კანონით, ესე იგი, ეკლესიაში გარდაუვალი რეფორმა. რაც შეეხება თეოლოგების შეფასებას NDI-ის კვლევასთან დაკავშირებით, ისინი ამბობენ, რომ გარკვეული დელიკატური საკითხები, რომელიც ამ დრომდე დაფარული იყო ეკლესიის შიგნით და საპატრიარქოს შიგნით და რომელიც უკვე გახდა საჯარო და საზოგადოების განხილვის თემა, სწორედ ამის გამო საზოგადოებამ გარკვეული შეფასება დაიწყო ადეკვატური და სწორედ ამის გამო 14%-იანი კლება არის შესაფერისი დღევანდელი რეალობისთვის. კათოლიკოს პატრიარქთან დაკავშირებული სკანდალი, რომელიც მის შინაგან სულიერ თუ სექსუალურ მდგომარეობას ეხება ორიენტაციის თვალსაზრისით, რაც იყო მეტად მძიმე, საზოგადოებისთვის შოკის მომგვრელი, ბუნებრივია ამანაც გარკვეულწილად ჩრდილი მიაყენა საქართველოს ეკლესიის ღირსებას. მეორე შეიძლება იყოს იგივე დეკანოს გიორგი მამალაძის შეუწყალებლობის თემა, რამაც პრაქტიკულად საპატრიარქო როგორც ძალიან მკაცრი, ხისტი, შეუვალი და სადამსჯელო ინსტიტუცია იმგვარ რანგში წარმოგვიდგინა. ეს ყველაფერი ცხადია, მთლიანობაში არის ცალკეული გამოვლინებები და რეციდივები იმ დაავადებულ სხეულზე, რომელსაც საქართველოს საპატრიარქო წარმოადგენს, რომელიც ღალატობს იესო ქრისტეს მთავარ მცნებებს. მოკლე ისტორიული რაკურსი რომ მოვაწყოთ, შეიძლება ითქვას, რომ 2015 წლის NDI-ის გამოკვლევების მიხედვით საქართველოს ეკლესიის რეიტინგი 75% იყო, ხოლო დღეს გავრცელებული NDI-ის კვლევის შედეგები არის 50% გამოკითხულთა აფასებს დადებითად ეკლესიის პოზიციას და ნდობას უცხადებს ეკლესიისას. ანუ გამოდის, რომ საერთოდ ჯამში 4-5 წლის განმავლობაში სულ 25%-ით არის შემცირებული ეკლესიის ნდობა საზოგადოებაში, ხოლო გასულ წელთან შედარებით 14%-ით არის დაკლებული ეს ნდობა. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა ეკლესიის მიმართ შემცირებული ნდობის შესახებ, რომელიც NDI-ის დღევანდელმა კვლევამ აჩვენა. თბილისის მერის გარშემო დაჭერების სერია იწყება. ოპოზიციის ინფორმაციით სუსში უკვე დიდი ხანია დაწყებულია გამოძიება, რომელიც კახა კალაძისა და ქართული ოცნების სხვა მაღალჩინო ოცნების კორუფციულ კავშირებს და გარიგებებს სწავლობს. მათი ინფორმაციით საქმე ეხება ოცნების დეპუტატ იულიანე წულაიასთან დადებულ გარიგებებს. კონკრეტულად რას და რატომ იძიებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, ეს კითხვა დღეს მაკა ანდრონიკაშვილმა სუსის მაღალჩინოსანს დაუსვა. ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. მაკა, რა პასუხი მიიღეს შენს შეკითხვებზე? მიშა, შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილეს ალექსანდრე ხოჯოვანიშვილს ჩვენს მიერ დასმულ კითხვაზე პასუხი არ გააჩნია. ხოჯოვანიშვილმა კითხვის sapasუხოდ თქვა, რომ არ ფლობს ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით, რადგან მისი კომპეტენცია არ არის მსგავსი ტიპის საქმეებზე ინფორმაციის ფლობა, რადგან საქმეს როგორც წესი იძიებს ხოლმე ანტიკორუფციული სამსახური და ხელმძღვანელ პირებს ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. ეს იყო პირველადი პასუხი, რომელიც ჩვენ ხოჯოვანიშვილისგან
მან მოვისმინეთ, ხოლო დაკონკრეტების შემდეგ ხოჯოვანიშვილმა თქვა, რომ ის დედაქალაქის მერის წინააღმდეგ და ასევე მაღალჩინოსნების წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებას არ ადასტურებს. რაც შეეხება ქართული ოცნების ლიდერებს, მმართველი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი გია ვოლსკი ჩვენს მიერ დასმულმა კითხვამ როგორც წესი გააღიზიანა. ვოლსკი ამბობს, რომ გამოძიება უნდა მიმდინარეობდეს არა კახაკალაძის და მერის მაღალჩინოსნების ან და რომელიმე უწყების მაღალჩინოსნების წინააღმდეგ, არამედ საგამოძიებო უწყებებმა უნდა დაიწყონ მთავარი არხისა და მისი ჟურნალისტების წინააღმდეგ. ბატონო ალექსანდრე, მერის მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით დაწყებულ გამოძიებაზე მინდა რა არის აბსოლუტურად სხვა საკითხზე და ბევრად უფრო მნიშვნელოვან საკითხზე ვართ მოსული და მერიასთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში ჩემს კომპეტენციასაც ანტიკორუფციული სააგენტო აწარმოებს გამოძიებას. ბოდიში კითხავ რა. სააგენტოს ყავს მისი ხელმძღვანელი, მისი კურატორი ჩვენს უწყებას შესაბამისად. შეგიძლიათ რომ დაადასტუროთ თქვენს მიერ გაგზავნილი წერილი უწყების ვინმე რამეს ეძიებს ძალიან კარგი შვება, კარგია რომ თქვენი საქმიანობაც გამოიძიოს, მაგრამ სამწუხაროდ კახაკალაძის საქმიანობას იძიებს ამ შემთხვევაში ჩემი საქმიანობის ნაცვლად. პოლიტიკურად არ იქნება გამართლებული. თორე ისე კორუფციაზეა საუბარი, ბატონო გია, ჩემს საქმიანობაში არ გამეგია ასეთი რამე, ყველამ უნდა გააკეთოს თავისი საქმე და მე ის რომ გამოძიება კახაკალაძის საქმეებს იძიებენ, ეს არის თქვენი მოგონილი მორიგი სუსის მხრიდან გაგზავნილი წერილობითი პასუხი მოკვლევა მიმდინარეობს. საპირისპიროს ადასტურებს ოპოზიციისთვის გაგზავნილი წერილები, რომლებიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულმა სამსახურმა გაუგზავნა დეპუტატ დავით ჭიჭინაძეს. საუბარია იმაზე, რომ დედაქალაქის მერსა და ილია წულაიას შორის, მის კომპანიას შორის გაფორმებულ ხელშეკრულებებში იკვეთება კორუფციის ნიშნები. ამ კითხვაზე დავით ჭიჭინაძემ ანტიკორუფციული სამსახურისგან პირველად მიიღო პასუხი, რომ დაიწყო მოკვლევა. დღეს კი წერილი, რომელიც თარიღდება 8 იანვრით, საუბარია იმაზე, რომ მის მიერ გაგზავნილი დოკუმენტები, სადაც საუბარია გადაცდომებზე, დაერთო უკვე მიმდინარე მოკვლევის მასალებს. ჭიჭინაძე ამბობს, რომ არსებობს არაერთი კორუფციული გარიგება, რაც შეეხება კახაკალაძეს. ჭიჭინაძის განცხადებით, ეს დაწყებული გამოძიება დედაქალაქის მერის წინააღმდეგ გარკვეულ შანტაჟის ფორმა აქვს, რადგან რაღაცა პერიოდების განმავლობაში ეს გამოძიება ჩერდება, შემდეგ კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამ გამოძიებას აახლებს. პროპოლიტიკურ ხასიათს ატარებს ეს გამოძიება, რადგანაც გააქტიურებენ, მერე გააჩერებენ, თორე პრაქტიკულად იქ ბევრი გამოსაძიებელი არაფერი არ არის, პირდაპირ ჩანს კორუფციული სქემები და შესაბამისად რო იყოს სხვა ადამიანი და არა თქვათ კალაძე და მისი გარემოცა უკვე ძალიან დიდი ხანი ექნებოდა შესაბამის ორგანოებს გადაწყვეტილება მიღებული. გადავაგზავნე დამატებითი საბუთები, სადაც პირდაპირ იკვეთება ის რომ რა გარიგება შედგა ვარკეთილ დეველოპმენტსა და მერიას შორის, ის პირდაპირ მინიმუმ 20-25 მილიონით აზარალებს სახელმწიფოს. შესაბამისად ეს საბუთებიც გადავაგზავნე, ამაზე მომივიდა პასუხი, რომ ეს დაერთო გარკვეულ საქმეს, ესე იგი დაემატა რაღაცა, რადგანაც ესე წერილია, ესე იგი მიმდინარეობს მოკვლევა თუ გამოძიება, რა ვიცი, ტერმინებს ისეცვლიან, ეგეც ცალკე თემაა და შესაბამისად იგივე საბუთებს დღეს ვაგზავნი აუდიტის სამსახურში, რადგანაც აუდიტის სამსახურმა შეისწავლოს, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო ქონება რეალურად და რამდენად შეესაბამება იმ ფასს, რა ფასათაც გადაცეს კონკრეტულ კომპანიას ეს მიწის ნაკვეთი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში კახაკალაძისა და მისი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ დევს არაერთი საქმე, რომელსაც ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი კალაძის წინააღმდეგ ბომბის ეფექტით გამოიყენებს, მაშინ როდესაც ამის საჭიროება დადგება. მთავარი კი მათ შორის დაწყებული დაპირისპირება ამბობენ ოპოზიციური პარტიების ლიდერები, ისინი დედაქალაქის მერიის მაღალჩინოსნების დაჭერასაც აანონსებენ. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, აქვე უნდა ითქვას, რომ ენდიაის კვლევაში ქართული ოცნების ლიდერებიდან კახაკალაძე ერთადერთია, ვისი პერსონალური დადებითი რეიტინგიც 30%-ზე ვით არის. ოპოზიციაში არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ეს მაღალი რეიტინგი გახდა კიდეც ის მიზეზი, რის გამოც დედაქალაქის მერი ივანიშვილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ კახაკალაძის წინააღმდეგ კორუფციული გამოძიება დაწყებულია და მათი ინფორმაციით ეს თბილისის მერმაც იცის, სულ რამდენიმე დღეში კი დაჭერების სერიაც დაიწყება. მერის ოპონენტები არც იმას გამორიცხავენ, რომ უახლოეს კვირებში კახაკალაძე საერთოდ მათი, ანუ ოპოზიციის რიგებში იხილება. თვეზე მეტია სუსი
ანტიკორუფციული იძიებს კალაძის კორუფციულ საქმეებს და რამდენადაც ვიცი არაერთი ადამიანი დაიკითხა არქიჯგუფის და კალაძის კორუფციული სქემის შესახებ და ჩემი ინფორმაციით უახლოეს მომავალში დაიწყება დაჭერები კალაძის უახლოესი გარემოცვის წევრების. ყველა ხვდება რომ ქართული ოცნების და ივანიშვილის გემი იძირება ახლა როდესაც შეერთებულ შტატებში ღიად ლაპარაკობენ რომ ივანიშვილს ანგარიშები უნდა გაუყენონ ნიშნავს რომ ივანიშვილის საქმე არის წასული და ამას კალაძე ძალიან კარგად ხედავს. და მან შეუთვალა ოპოზიციის რამდენიმე ლიდერს მე სპეციფიური ურთიერთობა კალაძესთან და ჩემს არ შემოუთვლია რომ მას თუ ხელს არ ახლებენ ის საჭირო დროს დაუპირისპირდება ივანიშვილს და მის ჩამოგდებაში დანარჩენ ოპოზიციას დაეხმარება. კალაძის განცხადება ნიშნავს პირდაპირ იმას, რომ სავარაუდოდ მას აქვს ინფორმაცია, რომ მის გარშემო დაიწყებენ ადამიანების დაკავებას და ეს იქნება მისთვის გამაფრთხილებელი. თუმცა არ მგონია, რომ ახლა ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტოს რეალური კორუმპირებულის და ყაჩაღის ამ შემთხვევაში კალაძის დაჭერა. გავს ილუზიები არ მაქვს, რომ ბიძინა ივანიშვილი და კალაძე ერთმანეთს დაუპირისპირდება მარტივი რამის გამო. ხა არ მგონია, რომ ორმა ყაჩაღმა, რომელმაც ერთმანეთზე ძალიან ბევრი რამ იცის, ერთმანეთს ასე პირდაპირ და ღიად დაერინონ, ხო? მით უმეტეს პროგრეს ბანკის საქმეში ჩვენ ვიცით, რომ ერთად არიან ბიძინა ივანიშვილი და კახი კალაძეც. მანამდე კი თბილისის მერმა მის უწყებაში კორუფციასთან ჯვაროსნული ლაშქრობის დაწყება გამოაცხადა. რაში დასჭირდა მას ასეთი პრევენციული ზომების მიღება, რა იცის მის წინააღმდეგ დაწყებული გამოძიების შესახებ და რას უკავშირებს ის ამ ყველაფერს. უხერხულ შეკითხვებს კახა კალაძე ისევ ძველბიჭობით და მოჩვენებითი თავდაჯერებით პასუხობდა. დღეს ვიმყოფებით ეხლა ამ წუთში შუღურეთის რაიონში, სადაც განვახორციელეთ რა მნიშვნელობა აქვს პირდაპირ შეხადო. დამელოდეთ, ადექით ნორმალურად, ცივილურად. არა ადამიანურად იქცევით. არ გსვენიათ უბრალოდ. ხვდები რო არ გსვენიათ და უსირწყვილო რო ხარ, ხვდები მაგას. არაფრის. NDI-ის კვლევებს რაც შეეხება მე იგივე პოზიცია მაქვს, რასაც ადრე ვსაუბრობდი. ეს კვლევები არის манипуლირებული. როგორც უნდათ ისე დაწერენ ციფრებს. არანაირი დაპირისპირება არ არის გუნდში. გუნდში არის ერთობა, პარტიაში არის ერთობა და ჩვენ ამას ვაჩვენებთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში. საუბარია იმაზე, რომ დედაქალაქის მერიის მაღალჩინოსნების დაკავებები იგეგმება. ეს არ ინერვიულოთ მაგაზე, არ ინერვიულოთ როგორმე ჩვენ მოვახერხებთ რომ ყველაფერი იყოს ძალიან კარგად. არ ინერვიულოთ მაგას. პირველ რიგში ჩემ თავს არ ვაკადრებ, უპასუხო ის ღირსიც არის ბატონი ალიკა ელისაშვილი. ბატონი ელისაშვილი არის ყველაზე უბინძურესი ადამიანი, რაც კი შეიძლება წარმოიდგინოს ადამიანს. მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ დაწყებული მოკვლევის ფარგლებში კი დღეს ირაკლი ოქრუაშვილი იკითხება. პროკურატურა მესამე პრეზიდენტის მიერ მთავარი არხის ეთერში გაკეთებულ განცხადებებს სწავლობს, ის დაინტერესდა ამ განცხადებების შინაარსით და მოკვლევა დაიწყო შესაძლო სახელმწიფო გადატრიალების შესახებ. დღეს ამ საქმეზე ირაკლი ოქრუაშვილმა უნდა გასცეს გამომძიებლების შეკითხვებს პასუხი. პროცესი კი მატროსოვის ციხეში იმართება, სადაც ირაკლი ოქრუაშვილი ასევე 20 ივნისის საქმეზე ზის. ქეთა ციცქიშვილი განაგზობს თემაზე საუბარს და გვეტყვის რა შედეგით დასრულდა აღნიშნული გამოკითხვა. დიახ, სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდნენ გამომძიებლები და ადვოკატები მატროსოვის ციხიდან. ირაკლი ოქრუაშვილმა გამომძიებლებს დაკითხვაზე უარი უთხრა, მან მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით მოითხოვა. დაკითხვა ოქრუაშვილი ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მხოლოდ იმ შემთხვევაში ითანამშრომლებს, თუ ისინი გასცემენ კონკრეტულ კითხვაზე პასუხს, რატომ ზის უკვე მე-6 თვეა ის საპატიმროში დაუსაბუთებელი ბრალდებებით და ყველანაირი მიზეზის გარეშე. გამომძიებლებს კი ოქრუაშვილთან კითხვები ჰქონდათ მიხეილ სააკაშვილის კავშირთან 20 ივნისის მოვლენებზე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიერ მთავარი არხის ეთერში გაკეთებული განცხადების შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო მოკვლევა, რომ დაადგინოს რა კავშირი ჰქონდა მიხეილ სააკაშვილს 20 ივნისის ღამით განვითარებულ მოვლენებზე. ბრალდებულმა ირაკლი ოქრუაშვილმა უარი განაცხადა გამოკითხვაზე, ასე რომ დავტოვეთ შესაბამისი დაწესებულება. ეხლა რატო დააჯერქონდეთ? მიზეზი არ დაუსახელდა. გამოძიება იმოქმედებს კანონის შესაბამისად. ახალი ბრალი რომ წარადგინოს შეიძლება კიდე ირაკლი ოქრუაშვილი? ბატონო? ახალი ბრალი რომ წარადგინოს შეიძლება? ვერ გეტყვით. ვერ გეტყვით. თუმცა არის გამოკითხავს. ვერაფერს გეტყვით აღნიშნულთან დაკავშირებით. თავიდანვე განაცხადა, რომ ჩვენებას არ მისცემს მაგისტრატი მოსამართლის გარეშე, იგი თანახმაა ჩვენება მისცემს მაგისტრატი მოსამართლის წინაშე. ამბობს, რომ არავითარ ჩვენებას არაფერზე არ მისცემს, სანამ არ გასცემენ პასუხს, რატომ არის უკვე 6 თვეზე მეტია ციხეში ყოველგვარი მტკიცებულებების და დასაბუთების გარეშე.
უახლოეს დღეებში სავარაუდოდ იგეგმება და გამოიკითხებიან ის პოლიტიკოსები, რომლებსაც ასევე ბრალი აქვს წარდგენილი 20 ივნისის საქმესთან დაკავშირებით, ირაკლი ოქროაშვილის მსგავსად ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიება ნიკა მელიასაც ედავება და არ არის გამორიცხული, რომ მომავალ დღეებში სწორედ ნიკა მელიაც დაიკითხოს. ეს კეთა ციცქიშვილი იყო. გაზრდილი კრიმინალი ერთ-ერთი ის მიზეზი არის, გამოც ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე უფრო უარესი შეფასება მოქალაქეებმა პოლიციის საქმიანობას მისცეს. 90-იანი წლების სტილში განთენის 4 საათზე ქობულეთში სოკარის ავტოგასამართის სადგური დააყაჩაღეს. გამოძიებისთვის ჯერჯერობით დაუდგენელი პირები სათვალთვალო კამერებით აღჭურვილ ობიექტზე შეიჭრნენ, ოპერატორი გასკოჩეს და გადახდის აპარატი გატეხეს. წაღებული თანხისა და გამოყენებული იარაღის შესახებ კი ჯერჯერობით ინფორმაციას არც გამოძიება და არც დაყაჩაღებული სადგურის მფლობელები არ ასაჯაროებენ. დაახლოებით ღამის 4 საათზე მოხდა თავდასხმა ზოგარ ჯორჯიაგაძის ქობულეთის სერვის ცენტრის ოფისზე. სავარაუდოდ მიზნად ჰქონდათ გადახდის აპარატის გახსნა. გაკოჭეს ერთი დაცვის თანამშრომელი და ზემოქმედება არის აპარატზე. ზუსტად ვერ ვადასტურებ თანხა წაღებული არაა წაღებული. ვიღაცა შემოსულა და გაიტანა აგნება? რა, წაღება უნდა თქვენი ერთი იყო ვერ გავდით არ ვიცი, არ გავსაუბრები ვარ, ვზივართ აქ ვებსახვევი. წაღებულიაო თანხა როგორ თქვენ? არ ვიცი ვერ გავდით. და ეს თანამშრომელი როგორ არის დაცვის თანამშრომელი ამ დროს? პოლიციაში არის ამ დროისთვის, მყოფება პოლიციაში. ქურდობა მოხდა გორშიც წმინდა წყლის დასახლებაში აკოფაშვილების ბინა გაქურდეს. წაღებულია ფული და ძვირფასეულობა. შემთხვევა ღამით მოხდა, როდესაც ბინაში არავინ იმყოფებოდა. ოჯახის განმარტებით მათ დროულად მიმართეს პოლიციას, თუმცა დანაშაულის გახსნა ცხელ კვალზე მაინც ვერ მოხერხდა. აი იქიდან შემოვიდნენ, ამის 11 საათი რომ მოვედით და შემოვედის სახლიდან თუ რა მაშინვე გაიქცნენ. რამდენი იყვნენ? არ ვიცი, სავარაუდოდ 1-4 კაცის გაკეთებულია. აი სპეციალისტები არიან, თათმანებით, პირბადეებით იყვნენ შემოსული. ანაბეჭდები რამე არაფერი არ დატოვეს. დამნაშავეები 80% თუ იცი, რატო არ უნდა დაკითხო? 2 დღე გავიდა. 80% დამნაშავე ვიციო და არ აკითხა. ქურდები გავიდნენ თუ არა, დაურეკე მაშინოთვე და ცხელ კვალზე მოვიყვანე და დავაყენე. აი, რო საქმე აიღვეთ მეთქი. ვერ გაიგეს. კარად გადმოვწიეს, აქ აღარაფერი აღარ იყო უკვე. და იქ მედო ოქროული ბეჭდები, გამოაღებდი თუ არა გარდირობს, ეგრევე ელაგა ბეჭდები და საყურეც. რომ გამოვაღეთ გარდირობი, აი მარტო გამოვაღე ცხელ კვალზე და რომ ნახეთ აღარ იყო უკვე. და რომ მოვიდნენ, თან იძახდნენ, რომ ხელი არაფერს მოვკიდოთ და მართლაც. და აღარ იყო აღარც საყური, აღარც ბეჭდები და ცხელ კვალზე კი, მაგრამ ანუ ორი ანაბეჭდი ჩანსო. და ესე იგი იმათი არც სუნია, არც ანაბეჭდი. ინფექციური საავადმყოფოს ექიმები დღეს დილას კლინიკაში არ შეუშვეს. სამსახურში მისულ ექიმებს განუცხადეს, რომ რეაბილიტაციის მიზნით შენობა უახლოეს მომავალში უნდა დაცალონ. კლინიკის ექიმები ტერიტორიის მესაკუთრე კომპანია ავერსის მიერ კლინიკის სახურავის შეკეთების მოტივით ადმინისტრაციულ შენობასთან ჯებირების აღმართვას აპროტესტებენ. მედპერსონალი დარწმუნებულია, რომ შენობის დატოვების შემდეგ სხვა ალტერნატიულ შენობაში პაციენტების მკურნალობის შესაძლებლობა არ ექნებათ. ინფექციური კლინიკის ექიმები შენობის დასატოვებლად კონკრეტულ ვადას და ჯანდაცვის სამინისტროს რეაგირებას ითხოვენ. მისი შეწყვეტა რისი მცდელობაც ეხლა აქვს ავერსის მთელი საავადმყოფოს გაჩერებას გამოიწვევს და არა მარტო საავადმყოფოს იმ ამბულატორიული პაციენტებისაც, რომლებიც ათასობით მოდის დღის განმავლობაში. თუ ჩვენ შეგვეზღუდა ჩვენი საქმიანობის განხორციელების უფლება, იძულებული ვიქნებით, რომ გავჩერდეთ. ინფექციური პროცესის მართვის ჩაშლა არის აქა. ამაზე პასუხს აგებს არა მარტო ავერსი და მასთან დაკავშირებული ხელმძღვანელობა, არამედ ალბათ რა ვიცი, სახელმწიფოც, რომელმაც გარკვეულწილად მეტი პასუხისგებლობა უნდა გამოხატოს, როდესაც ქვეყანაში ერთადერთი დაწესებულების ხელყოფა ხდება. რასაც კოლექტივი გადაწყვიტავს, იმას აპირებს ჩვენი დეპარტამენტი, ინფექციურ სნეულებათა დეპარტამენტი. ალბათ გამოსავალი მოიძებნება და გონიერება გაიმარჯვებს, იმიტომ რომ სასწავლო პროცესის ჩართვა და პაციენტების ასე, როგორ ვთქვა, მკურნალობის პროცესის ჩაშლა დაუშვებელია.
ჯანდაცვის ყოფილი მინისტრის პირველი განმარტებაც ჰეპატიტის მედიკამენტების სკანდალზე. დავით სერგიენკო პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს საკითხს, რომლის მიხედვითაც თითქოს და 9 მილიარდის წამალი უვარგისი გახდა და პაციენტებმა ვერ ისარგებლეს. მთავრობის ყოფილი წევრის მტკიცებით არც ერთი პაციენტი მომხდარი ფაქტით არ დაზარალებულა და არც ერთ მათგანს მკურნალობის დროს ვადაგასული მედიკამენტი არ მიუღია. რაც შეეხება ფასებს, სერგიენკოს თქმით, აუდიტის სამსახურმა ფასი ვიკიპედიის მიხედვით აიღო. მისი აზრით, რაც მიაჩნია, რომ არასწორი ქმედება იყო. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ვალდებული იყო, რომ რაღაც განფასება გაეკეთებიან დონაციაზე და ვარაუდობ, რომ მათ აიღეს ვიკიპედიაში ან რაიმე ესეთ პორტალში ნანახი 2016 წლის ფასები, სადაც ეს მართლაც მაღალი ღირებულების არის. 18 წელს ეს უკვე 8-ჯერ ნაკლები ღირდა, თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა. ერთადერთი მნიშვნელობა აქვს შედარებისათვის. თუ იგივე ფასებს ავიღებთ, გამოვარო დღეის მდგომარეობით ჩვენ უკვე 17 მილიარდი ლარის მედიკამენტი გვაქვს დახარჯული იმ 65,000 პაციენტის მკურნალობაზე. 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ირაკლი ოქრუაშვილი სასამართლომ პატიმრობაში დატოვა. დღეს პროცესი აღკვეთი ღონისძიების გადასინჯვის თაობაზე იმსჯელეს, თუმცა სხდომას თავდაცვის ყოფილი მინისტრი პროტესტის ნიშნად არ დასწრებია. სხდომაზე დღეს სახელმწიფო ბრალდების 3 მოწმე გამოიკითხა, მათგან 2 გამომძიებელია, ერთი კი შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-სამსახურის თანამშრომელი. აღკვეთის ღონისძიების საკითხი იქნა განხილული, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძირითადი პრინციპში ძირითადი მოწმეები, რომლებსაც რაღაც შეხება მაინც ჰქონდა ოქრუაშვილთან და ან შეამჩნია ეს ის, დაკითხულნი არიან, მაინც რჩება პატიმრობაში, რაც ასევე პოლიტიკური გადაწყვეტილება მგონია. აქამდეც ასე იყო და დღესაც ასე. ყველაზე კომიკური რაც იყო, ის იყო აღკვეთის გადასინჯვა, სადაც მოსამართლემ თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ირაკლი ოქრუაშვილის პატიმრობაში და მას ორჯერ აქვს მიჟიდი, წინასწარ პატიმრობა არსებობს საშიშროება, რომ იგი მიიმალოს. ანუ აქედან გამომდინარე, უნდა დარჩეს იგი პროპატიმრობა. საერთაშორისო მასკარადი, რომელიც ძალიან მალე დასრულდება, იმედი გვაქვს ყველას და ოქრუაშვილის თემა თავისუფლებას. უნდა არსებობდეს ახალი არსებითი მნიშვნელობის მქონე გარემოება, რაც ზემოქმედებას მოახდენს აღკვეთი ღონისძიების შეცვლაზე და გაუქმებას. დღეის მდგომარეობით ასეთი გარემოება ბრალდებული ირაკლი ოქრუაშვილის მიმართ სახეზე არ გახლავთ, რაც გაანეიტრალებს იმ საფუძვლებს, რაც გახდა აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების საფუძველი. ეს გახდათ მიმალვის საფრთხე, დანაშაულებრივი საქმიანობის გაგრძელებისა და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხეები. მოგეხსენებათ, რომ გრძელდება საქმის არსებითი განხილვა და იკითხებიან მოწმეები, შესაბამისად აღნიშნული საფრთხეები არსებობს. სასამართლომაც დადასტურებულად მიიჩნია, შესაბამისად შერჩეული აღკვეთი ღონისძიება დარჩა უცვლელად ძალაში. აფხაზეთში არსებულ ვითარებაზე იმსჯელეს დღეს პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროებითი კომისიის ერთობლივ სხდომაზე. მას არ დაესწრო ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიცია. აფხაზეთში შექმნილ ვითარებაზე მოხსენებელი სუსის მაღალჩინოსანი და წარმომადგენელი იყო, თუმცა სხდომა დახურული იყო და მისი დეტალები საზოგადოებისთვის უცნობი დარჩა. სხდომა წარიმართა დახურულ რეჟიმში, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ გარკვეული სენზიტიური ინფორმაცია, რომელიც გაგვიზიარა უსაფრთხოების სამსახურმა ადგილზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. ჩვენ ფაქტობრივად დავსვით ძალიან ბევრი საქმიანი საგნობრივი კითხვა უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმაც გასცეს აბსოლუტურად ამომწურავი პასუხი ჩვენს მიერ დასმულ კითხვებს. ჰქონდა საკმაოდ ისეთი საინტერესო ინტერაქტიული დისკუსია ყველა იმ საკითხზე, რაც უკავშირდებოდა ბოლო პერიოდში განვითარებულ პროცესებს ოკუპირებულ აფხაზეთში. რუსეთის დუმა დღეს ახალი პრემიერ-მინისტრი მიხაილ მიშუსტინის დასამტკიცებლად ემზადება. კრემლის ლიდერის რჩეულმა დამტკიცების პროცედურის დაწყებამდე პარლამენტს მისი მთავრობის პრიორიტეტი და სამოქმედო გეგმა გააცნო. ცნობილია, რომ მიხაილ მიშუსტინის პრიორიტეტი დიდი სამთავრობო ცვლილებები იქნება, ასევე ციფრული ეკონომიკაზე და გადასვლა და ასევე ეროვნული პროექტების განვითარება. რამდენიმე საათის წინ ასევე ცნობილი გახდა, რომ ჩეჩნეთის რესპუბლიკასაც ახალი დროებითი მმართველი ჰყავს. რამზან კადიროვის გადაწყვეტილებით მთავრობას დროებით ეძინა აირასიას წევრი მუსლიმ ხუჩიევი უხელმძღვანელებს. სირიაში რუსული ავიაციის იერიშებს 25-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის რამდენიმე ბავშვი ემსხვერპლა. დაშავებულია ათეულობით მოქალაქე, მედიკოსების განცხადებით რამდენიმე მათგანის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა. რუსული ავიაციის მიერ იდლიბის რეგიონში ალ-ჰალის ბაზარი და იდლიბის სავაჭრო ინდუსტრიული ზონები დაიბომბა. სულ კი ბოლო ერთი თვის განმავლობაში მსხვერპლის რაოდენობა უკვე 100-ს აჭარბებს.
ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ პრეზიდენტის წინააღმდეგ იმპიჩმენტის საბრალდებო დასკვნა სენატს ოფიციალურად გადაუგზავნა. დოკუმენტი ხელმოწერილია წარმომადგენელთა პალატის სპიკერის ნენსი პელოსის მიერ. დონალდ ტრამპის წინააღმდეგ წაყენებულ ორ ბრალდებას რაც შეეხება, მათ შორის არის ძალაუფლების ბოროტად გამოყენება და კონგრესში მიმდინარე გამოძიებისთვის ხელის შეშლა. იმპიჩმენტის ბოლო ეტაპი კონგრესის ზედა პალატაში მომდევნო კვირიდან დაიწყება. დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში მესამე პრეზიდენტია, რომლის წინააღმდეგაც იმპიჩმენტის პროცესი განხორციელდება. შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ახალი სავაჭრო შეთანხმება გაფორმდა. დოკუმენტს ხელი პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა და ჩინეთის ვიცე-პრემიერმა ლიუ ჰემ მოაწერეს. ახალი გეგმის მიხედვით ჩინეთის მიერ დამატებით სულ მცირე 200 მილიარდი დოლარის ამერიკული სასოფლო-სამეურნეო და სხვა პროდუქციისა და მომსახურების შეძენას ითვალისწინებს. სანაცვლოდ კი შეერთებული შტატები ოფიციალური პეკინისთვის დაკისრებულ ზოგიერთ ტარიფს ანახევრებს. ტარიფების ომი ამერიკასა და ჩინეთს შორის 2018 წელს დაიწყო, რის შედეგადაც 450 მილიარდი დოლარის ღირებულების საქონელზე დამატებითი საიმპორტო გადასახადები იქნა დაწესებული. ასევე შემცირდა იმპორტ-ექსპორტის მოცულობა ამ ქვეყნებს შორის და შემცირდა გლობალური ეკონომიკური ზრდაც კი. და 3 საათზე ოდნავ მეტი რჩება საქართველოს წყალბურთელთა ნაკრების მეორე მატჩამდე ევროპის ჩემპიონატზე. ამჯერად რევაზ ჩომახიძის მომზადებული გუნდის მეტოქე ევროპის ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრები საბერძნეთი იქნება. ამ შეხვედრაშიც ფავორიტი საბერძნეთია. თუმცა საქართველოს ნაკრების მოთამაშეები ბოლო მატჩის წინა ვარჯიშის შემდეგ აცხადებენ, რომ უძლიერეს მეტოქეს დიდ ბრძოლას და ღირსეულ წინააღმდეგობას გაუწევენ. საქართველოს ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატზე უმთავრესი შეხვედრის მოგება უკვე მოახერხა. პირველივე ტურში საფრანგეთი დაამარცხა და 12 საუკეთესო გუნდში ადგილიც გაინახდა. თამაშად შეეხება საბერძნეთთან იქნება ეს სოფლიო გრანდი არის, ალბათ ხუთეულში შედის ეს ნაკრები და რაც შეიძლება დაალაგებული თამაში ვაჩვენოთ, გუნდური თამაში და შეცდომები გამოვასწოროთ მაქსიმალურად, რომ მოემზადოთ შემდეგ უკეთესი თამაშისთვის და გამოვასწოროთ რაღაც უარყოფითი მხარეები გვაქვს მაინც და ვეცდებით რომ გამოვასწოროთ ეს შეცდომები. Tomorrow we are playing against Greece. საბერძნეთი ერთ-ერთი უძლიერესი გუნდია მსოფლიოში. ამ ნაკრებს უდიდესი ტრადიციები აქვს და ბუნებრივია მათ წინააღმდეგ მაღალი დონის თამაში ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია. ამიტომაც ვეცდებით ჩვენი საუკეთესო მატჩი სწორედ საბერძნეთის წინააღმდეგ ჩავატაროთ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 6 საათზე დაბრუნდება.